სამປີგვルト სეზონში ბლერმა გაიტანა, ან უბრალოდ ბლერმა დააგროვა 144 ქულა. ეს ქულები 50 yard-იანი გოლებით მოაგროვა, რაც ძალიან შთამბეჭდავია, თუმცა რეკორდი დაუყარებია. მეღონე ერონულ ფეხბურთშიც რეკორდი არის თუ 60 yard-იანი, ზუსტად არ მახსოვს. მოკლედ, როგორც შანს ბლერი საკმაოდ ძლიერი მოთამაშეა, ეს ქულები მან დააგროვა 50 yard-იანი გოლებით, როგორც გეუბნებიან, 50 yard-იანი გოლებით. ამას ხასკა უსომ, მაინც აღმოფრთოვნელია პრინციპში. და ტიტო გოლი არის სამ ຄულიანი. ამერიკული ფეხბურთში, მაინც რომ არ ვიფიქროთ რომ ჩოლუბრი ფეხბურთში არის ახს საუბარი, ეს ამერიკული ფეხბურთის მაგალითია. ყოველი გოლი უდრის სამ ქულას. ამ სეზონში მან 16 თამაში ითამაშა, პირველაზე გქობნე ესე იგი რომ 16 თამაში ითამაშა ამ სეზონში მან. ამ რამდენი გოლი გაიტანა ბლერმა თითოეულ თამაშში. ეს არის შეკითხვა. ჩავთვალოთ რომ ყველა თამაში გოლების სანაბარია, როდენი მოგახონდა. ნუoclets, საუცხარი მოთამაშე არის. 50 არდიანი გოლები გააქვს ყოველ თამაშში ერთ-ერთი დიდი რაოდენობის. ნახოთ რამდენი თამაში, რამდენი რამდენი გაქვს თვითონ თამაში. ამის ამხნეს რამდენი გзаარსებობს. ჯერ გამოვთვალოთ რამდენი გოლი გაიტანა ბლერმა სულ ამ სეზონში. დააგროვა 144 ქულა. გვეუბნებიან ჯამში ესე იგი გაქვს 144 ქულა. ეს რიცხვი უნდა გავყოთ 3-ზე. რადგან თვითო გოლი უდრის 3 ქულას და სულ 144 ქულაა, მაშინ უნდა გავვიგოთ თუ გვიინდა რომ გავვიგოთ უბრალოდ რამდენი გოლი გავიდა, უნდა გავყოთ ეს კულობის რაოდენობა 1 გოლის კულის რაოდენობაზე. მივიღებთ გოლების რაოდენობაზე. კარგი, რას უდრის ეს გამოსახულება? 144 გაყოფილი 3-ზე. ნახოთ, ამოსვნათ ეს გვერდზე. ესე იგი, 3 Randomgers-ი მოתავშდება 144-ში, 1-ი არ მოתავშდება 14-ში, მოתავშდება Randomgers 4 ჯერ 12, 3 ჯერ 4 არის 12, 14-ს - 12 უდრის 2-ს, ჩამოგვაქვს 4-იანი და 24-ში მოתავშდება ზუსტად 8 ჯერ. ესე იგი 48 არის პასუხი. ნარში არ დარჩა. ანუ 154-ე ოფილის 3-ზე Udris 48-ს, Udris 48-ს, რაც იმას ნიშნავს, რომ მთელი სეზონის განმავლობაში ბლერმა გაიტანა 48 გოლი. მთელი სეზონის განმავლობაში სულმან განიტანა 48 გოლი. ჯერquitqozə ბოლომდე არ გვაქვს პასუხი, გვაინტერესებს თითო თამაში რამდენი გაგკონდა. რადგან ჩავtorchოთ რომ ყველა თამაში გაგკონდა თანაბარი რაოდენობამ, მაშინ მთელი გოლების რაოდენობა უნდა გავყოთ 16-ზე, ანუ მთელი თამაშების რაოდენობაზე. თამაშების მთელ რაოდენობაზე. გოლების მთელი რაოდენობა გაყופיლი 16 ანუ თამაშის რაოდენობაზე, ანუ 16-ზე. 16-ზე. ვნახოთ რას უდრის 48 გაყופיლი 16-ზე. ეს ვიპირავ პირვიცით, უდრის 3-ს. ესე იგი, ბნიპლერს თурნე თითო თამაშში გაჰკონდა 3 გოლი. ბნიპლერს თითო თამაშში გაჰკონდა 3 გოლი. ესეც ასე. ეს ამციანადს აგიხსნით რამდენი გოლი გაქონდა გვეკითხებოდნენ თითო თამაში პასუხი არის თითო თამაში გაქონდა 3 გოლი